საც პირველ რიგში იმასო შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ხატვარ ამირან კუპრავას პერსონალური გამოფენა მეტამორფოზი გაიხსნა. ფერწერა, ფერადი გრაფიკა, ქანდაკება და ინსტალაცია. საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილ გამოფენაზე მხატვრის მიერ ბოლოს 3 წლის განმავლობაში შექმნილი 100-მდე ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. ამირან კუპრავა ექსპერიმენტალური სტილით გამოირჩევა. ის ნამუშევრების შესაქმნელად სამშენებლო ბადეს, სარეკლამო ბადეს, ხეს და მეტალს იყენებს. გამოფენა მეტამორფოზი 27 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ყოველთვის ექსპერიმენტებს ვაკეთებდი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სინთეზი გამოვიდა. რაღაც ცნაური და ახლის მქმელი. აი თქვენ წარმოიდგინეთ, იყო ასეთი ფიქრი კიდევაც, რომ საქართველოში როგორ მიიღებენ ამას, რამდენად არის ეს ესთეტიკური? ამირან კუპრავა როგორც საინტერესო მხატვარი იმდენად რამდენადაც მისი მხატვრული საადროვნო არეალი უფრო აზროვნებით მიმართულებისაა, ვიდრე მხოლოდ ემოციური და იგი არ მიეკუთვნება იმ მხატვართა რიგს, რომლებიც მთელი ცხოვრების განმავლობაში ერთი ფორმალური მიგნების მიმართულებით მუშაობენ. იგი გამუდმებით ახლიზეებაშია.